თქვენი აზრით სჯობს რომ survival-იც გადავიღო? მე მგონი კი. მაშინ მოდით შევუდგეთ ვიდეოს. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ყველას მე ვარ მათო ასიაშვილი, იგივე ნეიფრექსი და დაგიმროდით მორიგი Minecraft-ის ვიდეოთი. წინა Minecraft-ის ვიდეოს საკმაოდ ბევრი ნახვა აგროვდა თან მალე, საკმაოდ მალე. 24 ნახვა მეგონი, ნუ დასაწყისისთვის მშვენიერია. ანუ მე ზეცავს უბრალოდ დასაწყისისთვის, ანუ მალე ავედით 24 ნახვაზე, ჯერჯერობით ვართ 11 გამომწერზე და ერთი ლაიქი აქვს რატომღაც მარტო არ ავარს, კარგი. ნუ სანამ, ანუ როგორც უკვე გითხარით დასაწყისშივე, დღეს გადავიღებთ survivals. ესეთ ლამაზ ბიომში დავსპაუნდით, დაგვასპაუნა. ხო, ნუ ეგეთკენ არის ისე ლამაზი, აი იქითკენ, მაგრამ არა მუშაობს. ეგეთკენ უკვე ლამაზია, შეიდერები უფრო და უფრო ალამაზებს. ნუ სანამ დავიწყებდეთ, ანუ შევუდგებოდეთ უკვე თამაშს, იქამდე მინდა გთხოვოთ რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რათა არ გამოგრჩეთ ჩემი ახალი დადებული ვიდეოები და იყავით მათზე პირველი, ნუ თუ დაასწრებთ. ერთმანეთს თუ დაასწრებთ, რა კაი, ცუდად არ გამოვიდა. მაშინ მოდით დავიწყოთ, კარგი. ახლა ამ ხიდთან ისე როგორ ჩამოვდიოდით, ნიჭი, ანუ მაბა მე ჩამოვარდი. აქ ბონუს ჩესტი მაქვს. ყველაფერი რაც შეიძლება დაგვჭირდეს, ალუმინი. ხელი დამჭირდება, ეს დამჭირდება, ეს დამჭირდება და საჭმელი დამჭირდება. კაი, ეს რაღაც არ მჭირდება. თუ ავიღოთ რა ეს კი, ნუ ლაგი. That's better. არ ვიცი ინგლისური დანებით. კარგი. აი გადავამუშავოთ ეს ხეები. ეს აქ, და გავაკეთოთ გადმოვიდე, რომ ხე მეშლება. აი სულ ვერ უხერხებ ვერასდროს ვერასდროს რომ ეს დავდო სადმე. ხე მინდა ჩავა ხო. კაი, გავაკეთოთ ეს და დავდგათ მშვიდ ბარაკზე დავდგათ. კარგი, ეხლა რა გავაკეთოთ? ჩვენ გვჭირდება აი ეს. და ნუ ჯერჯერობით მეტი არაფერი არ გვჭირდება სხვა. კარგი. თავდაპირველად როგორც ვიწყებთ საერთოდ survival-ს ვავდოთ ხე. აუ, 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 დასაწყისში ლაგები ცუდია. მეგობრებო, ცოტა ხანში შეუძლებელია რომ გამოვუშვა კომპიუტერიდანაც ვიდეოები, იმედია. აუ. ოღონდ იქნება კომპიუტერიდანაც ვიდეოები Minecraft-ზე და შეიძლება იყოს Fortnite-ზეც ვიდეოები. რითი საქმე ეს გინდა? ეს გინდა? არა, წაყიდე. მოიცადე ჩემ მოღალატე. სად მიდიხარ? მოდი აქ. კაი. არ ვიცი მეგობრებო მელიას რა ვაჭამო, კაი. თუ რა უყვარს საჯო იცინი მithვინიერ ვარ. ეს ხომ მოვდეხ? რა ძალიან ლაგებია. შეიდერების გამო ეს უნდა ვაჭარ, კაი, არა უშავს. მეგობრებო, Ultra Skyblock აგროვდა როგორც დასაწყისში ვთქვი, საკმაოდ ბევრი ნახვა მალევე თან და ანუ მე დავწერე კომენტარებში შემდეგ, რომ ანუ თუ მოგწონთ ესეთი ტიპის ვიდეოები დალაიქეთ ვიდეო, გამოწერეთ არხი, ნუ ტრადიციულად რასაც წერენ ხოლმე იუთუბერები, რომ ესე გაკეთებ და აი ესე და იქ სუფერია. ხო, მიწა რა იცი. ანუ გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო და რავი ასე შემდეგო. იუთუბერები როგორც იძახიან, ხო მე ვთქვი. ეს რატო არ გამოდის? აუ, ეს არ გამოდის. ხო. რას ვამბობდი? ხო, აუგროვდა Ultra Skyblocks ანდრია ფექსთან ერთად საკმაოდ ბევრი ნახვა. ხო და თუ მოგწონთ ესეთი ტიპის ვიდეოები, ეს კონტენტი, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი და დაწერეთ კომენტარებში თუ რა გინდათ რომ გადავიღო. შემდეგი ვიდეო იქნება რა ქვია? Ultra Skyblock-ზე, ეს არის Ultra Skyblock-ზე და ანუ ამ Ultra Skyblock-ში ვიდეოში თვითონ ანუ მარტო ნეზერში გადასვლა შეგვიძლია, როგორც ჩანს, ან ნეზერში რო გადავალთ რაღაცა შესრულდება, ან რაღაცა მოკლედ ბლეიზ როდებს და მოვიპოვებ და ნეზერში ასევე ხო, ანუ როგორც თვითონ იცით, როგორც უკვე მოგიხსენებათ, როგორც უკვე მოგეხსენებათ, სპავნდებ, ანუ არის რა ქვია, ლურჯი ხეები თუ რაღაც ასეთი, სადაც სპავნდება ენდერმენი. მოვიპოვებთ ბლეიზ როდებს მე და ფექსი, ანდრია ფექსი, გადადით მის არხზეც და გამოიწერეთ მისი არხი და ულაიქეთ ვიდეოები. და შემდეგ, ხო, კიდევ, ანუ იქ მოვიპოვებთ ბლეიზ როდებს და იგივე ბლეიზის ჯოხებს თუ რაც ქვია, ოქროს ფერი ისინი რო ჯოხები. და მოვკლავთ ენდერმენებს, იმიტომ რომ ანუ არ გვშივდება, ანუ არა გვშივდება, ეს ობობა ეხა არ გადამივიდეს. ანუ გვშივდება ონძან ისე რა. ნორმალზე ხო, ხო, ლაგები აქვს. ნორმალზე გვიყენია, მაგრამ არ გვშივდება. ისე წესით როგორც უნდა გვშივდებოდეს, ანუ ძალიან არა გვშივდება. ნახევარ. აი, როგორ ვთქვა, ამით გამიჩნდებთ. აი, ეხლა ეს სადაც მაქვს მიტანილი, აი ესენი ნახევარი გვაკლდება მარტო. ხო და ეს მგონი ეს წავიდეს გამონებას. ნა, ანუ გვაკლდება მარტო ნახევარ-ნახევრები, ანუ გეგონებაო რომ ძალიან იზიზია დაყენებული ხო პისფულზე, ცხადია რა დაყენებული, ოდნავ მაინც ხო არ ოდნავაც არ მოგვშივდებოდა პისფულზე რომ იყოს, ხო. ხო და ამიტომ არ დასპავნდებიან, ან მობებიც არ ასპავნდებიან. მე მგონი ობობა დასპავნდა ერთხელ, მაგრამ არ მახსოვს ზუსტად, ხო. ხო და არ ასპავნდებიან მობები, ასევე არ დასპავნდება თუ მობები არ სპავნდებიან, არც დასპავნდება ენდერმენი. და ენდერმენი თუ არ დასპავნდება, ვერ ავიღებთ ანუ ენდერმენი თუ არ დასპავნდება, ენდერ ფირალებს ვერ მოიპოვებთ, იმიტომ რომ ენდერმენს რო ვკლავ, გაძლევს ენდერ ფირალს. ხო და ასე რომ უნდა გადავიდეთ ნეზერში, ნეზერში გადავალთ შემდეგ ვიდეოში, შემდეგ Ultra Skyblock-ის ვიდეოში და ეს ის არის რაღაც ობობა სად წავიდა? აი ძალიან მეშინია ობობების რა, Minecraft-ში მიშინია. და ამ დროს რომ იმას გიფს ჩასვავ რომ სათამაშო ობობაზის და კაცი. მეშინია. ხო. კაი. აქ ისე გავაკეთოთ. პირდაპირ კიდევ დავადე. კაი. არა უშავს, აქ უნდა გავაგებოთ ეხლა ჩვენ აი ეს პიკექსი. მითი მოდიხარ. ხო. ხო და ამიტომ როგორც ვთქვი, უნდა გადავიდეთ. ნეზერში იქ მოვკლათ ბლეიზი, ანუ მოვაგროვოთ ბლეიზ როდები, შემდეგ გავაკეთოთ რაღაცა ენდერ პერლი და იმ ბლეიზ როდების დახმარებით რაღაცა, ანუ დამავიწყე რა კეთება. ანუ ენდერ პორტალი მე მგონი, ხო, რაც აღარ მახსოვს ზუსტად რა ქვია, ენდერ პორტალი კეთდება მე მგონი, ხო. ხო და მაგის, ანუ ამების დახმარებით, აუ ღამდება. ახლა სუფერი მაქვს, კაი იქნება. სახლიც არა მაქვს არაფერი, ღამდება და დამერხევა. საჭმელიც მომშივდება, საცა იზიზი მაქვს მეგობრებო დაყენებული დაიცადეთ. მშვიდად მაგიტო ვთამაშობ. ხო. ხო და ესე, ანუ და აი სოფელი! მაინც სოფელი ეგ არის. აი, აი! გული გამისკდა მეთქი ისე რომ აღარ ვსჯელავდი. ძლივს, აი მაგარი ღბალა, ანუ ვარ, ანუ იცით რა არის? სულ რო ვიწყებ როდესმე ვიდეოს ან თუ სურვაივალს ვთამაშობ, ყოველთვის პოულობ სოფელს, აი სულ რატო არის ეგრე არ ვიცი, ანუ მაგიტომ არ მქონდა ძალიან დიდი რეაქცია, სოფელი, მაგრამ რავი. ხო. ხო, კიდევ ულტრა სკაიბლოკში აქვს ვენდები დასპამება, მგონი. ულტრა სკაიბლოკში უნდა დავიძინო საქმე. ხო, ულტრა სკაიბლოკში მე რამე კიდევ უნდა ხო მაგაში სკაიბლოკში აქ რო იქნები და ესე გეტყვით. ხო, მაგ რაღაცაში ულტრა სკაიბლოკში ნუ ეხლა მოდი აგიხსნით ეს. არ თვითონ იმ ვიდეოში წავხსენე, მაგრამ მოდი კიდევ ერთხელ ვიტყვი რა გავი მეგობრებო. ამ ულტრა სკაიბლოკში არ არის ენდერ პორტალი და ამ ჩვენ მე და ამ ანდრია ფექს მოგვიწევს გადავიდეთ კრეატივში და გავაკეთოთ ენდერ პორტალი. რათა ენდ სამყაროში გადავძლოთ, გადავტელეპორტირდეთ თუ რაღაც. ანუ როგორც გეიმტოპია იტყოდა თავისუფალ ვიდეოში, გადავენდერპორტილდეთ თუ რაღაც. ხო, კაი. რომ გადავიდეთ მაშინ სამყაროში და დავამარცხოთ ენდერ დრაკონი და ესე ვიქეიფოთ მერე. ხო. ხო. ეს. ანუ მოგვიწევს კრეატივში გადასვლა, იმიტომ რომ ანუ არ ვიცი, მე მგონი რომ შევასრულებთ ზავით მისიას, რაღაცას რომ გადავალ, ანუ ნეზერში გადავალთ, ჯერ არ გადავსულართ, რა თქმა უნდა, ვიდეოში გადავალთ. მე მგონი გაიხსნება ახალი კუნძულია, რაღაცა ეგეთი. არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ანუ როგორ დავხურავთ, არ ვიცი თან ეგეც. იმიტომ, ანუ დიდი ალბათობით მე აქვს მოვიპოვებთ. ხო გვაქვს ალმასის ფიქექსი. ჩვენ სადაც ალმასები ვიპოვეთ იმ კუნძულს, ხო განვანადგურებთ, რასაც ვიენგეს ვთხრით, რომ კიდე პლუსი იქნება ალმასები ვიპოვოთ. დიდი ალბათობით ნეზერიტის არ მოვა და ნეზერიტის რა ვიცი, ის რა ნეზერიტის ანუ ფიქექსით, ყველაფრით, მოკლედ, ყველაფრით ნეზერიტის ყველაფრით დავამარცხებთ დრაკონს და აქ ზომბი მოგვადგა, კაი. გაეკაც, გაეკაც, მოგვადგეს რა. მოგვადგეს რა, მოგვადგეს რა, რა ვერ მოკლავ შენ. კაი. ესეც მოვინადირეთ ერთი ზომბი. კიდე ზომბია. ო, ენდერმენი. თვალებში არ ჩავხედე. ჩავხედე? ხო არ ჩავხედე. აი! კაცი, კაცი! ვით ვერ მოკვდი. აუ, რანაირად უნდა ადექი, ადექი. ბიჭო, აი, დამაცინეთ! შაწალდი. ვაიმე. მოკვდი კინაღა. ბიჭო, რა უჭამ, რა უჭამ ახლა კინაღა გადავაგდე. ვაიმე, გავაქანებდე ახლა. Game rule keep inventory უნდა დავწერო, keep inventory. ანუ დამწყები ვარ და ანუ სულ გვხვდები ხოლმე რაღაცა და არ მინდა რომ რეიჯი იყოს ამ ვიდეოში ესე. მოდი ესე გავაკეთოთ, აი ესე იგი rule keep inventory. დაიწერა? იჰა, დაიწერა. ეხა ჩამატავ. ვაიმე, რატო გავაღებარე? ვაიმე მე ერთო ჩემ აგები. არ დებილი! ხო, დაიძინე. ღმერთო ჩემო. დაიძინე. ვუკალე. დაველოდები გათენებო, იცოდე. ვერ ვიცი, დავიძინე ძვირს. ბიჭო, რა არის რა უბედიერება. თქვენ მანამდე არ და გავიწყრეთ, რომ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და რა ვიცი კიდე რა ქვია ჯაზღე. დაიწო რა სიხარ. მოიცა, მოკვდა. მე ხო არ აუ, მოკვდები ახლა საჭმელი მინდა. კაი, ეხლა რა გავაკეთოთ? რამდენი ხანი ისე ვიდეო გრძელდება? არ დამიხედია. ვიდეო გრძელდება 14 წუთი. კარგი. ჩვენ მეგობრებო, ახლა უნდა მოვინადიროთ ეს ცხვარი. მოვინადიროთ. ხო, აი, მე ვერ დამერტყია, ანუ ტელეფონში არა ვარ კარგი. რვულია ვარ და დავდე. არა, უფრო ეგეთი სულელებიც ხდება ხო. კარგი, ჩვენ ეხა მეგობრებო, უნდა გავაკეთოთ, მეგობრებო, ჩვენ უნდა გავაკეთოთ, აქა, მოიცადე რომ მე სახლში შევიწყვიტოთ. იქ რა სქიები დაგვხდეს, მაგრამ ჩემიც რაღაც სქიები დაგვხდეს და შევიდეთ აქანე, იქანე, მერე აქ ის ჯანდაბა რაღაცა, მერე გავაკეთოთ ეს, გავაკეთოთ ეს და ერთიც ეს. აჰა. იდეალა. კარგი, ჩვენ ეხლა რა გვინდა, გამოვწვათ ეს რამე ქვას რატო ვდებდი? კაი, it's okay. ქვას ვდებდი შემდგომ. ეხლა დავალაგოთ ინვენტარი. ეს არ მოგვეწვა, ეს, ანუ ეს პრინციპში ეს არ მოგვეწვა, ეს აქ იყოს, ეს აქ, ეს აქ, ეს აქ და ეს აქ. და ნუ დაველოდებით გინდა გამოიწვას და დაგვიმაგრდებით. ჩვენი ექვსი რკინა მზადაა. ამოღებულია. და რა არის გაკეთებული, აბა ვნახოთ. კარგი. რა გავაკეთოთ? ამით ჩვენ მოიცადე ხე ტოტები. ტოტები. აი ეს. ის ეს აი ეს. კაი, ნუ ჩემი გადაწყვეტილება ეს იყო. გადაწყვეტილება მიღე. ნუ მოდი ჯერ ქვისებს გავაფუჭებ და მერე ამას. კარგი, ვითრიოთ ერთი. კაი, ვითრიოთ ერთი საწოლი. ესენი აქ ავალაგოთ და გავიდეთ. გარეთ, ნუ კარების დახურვას რა ხდება, დახურვა, აი აქ. დიდები სახლი უნდა მაგაჭრის რაღაცა. აქ ხო ეს ვაიმე ხმა ჩამწყდა. ნაბარ გვთავაზობს. 20 ქვად, 20 ქვად ერთი მე. არა, ჩაკეტილი აქ. არა მაქვს. აა 10. ჩვეულებრივ ერთ არა გვაქვს. ჩვეულებრივ survival-ში აგურს რაში? აგურს ვიყენებ, ანუ აგურის ქვის თუ აგურის ბლოკის გასაკეთებლად. მე მგონი აგურის ბლოკი არ ვიცი. მოდი მოვიპოვოთ ახლა ესენი და მერე ვსთესოთ. კარგი მეგობრებო, ანუ იმედია, არ ვიცი, კომპიუტერზე ანუ ვაყენებ Windows-ს და უნდა დავაყენო Windows 8 და ანუ გააჩნია როდის მოგვიტანენ თვითონ კომპიუტერს, რომ Windows-ი, ანუ გადაყენებული Windows რა, იმიტომ რომ ძალიან მიჭირდა და ანუ ძალიან ჭირდა თვითონ ეყენა Windows 10 Pro და არ იყო ანუ ამ ლეპტოპის შესაბამისი არის ლეპტოპი და არ იყო ეს Windows 10 Pro ამ ლეპტოპის შესაბამისი, ვაყენებთ Windows 8-ის ყველაზე ანუ ახლებურ გამოშვებას, ასე ვთქვათ, ხო და ველოდებით, ანუ გუშინ წაიღეს, რომ გაისექინათ. ისექინათ. გაეკეთებინათ. გადაეყვა პირველი სქი. და კომპასი. კარგი. წაიღეს კომპიუტერი, რომ გადააყენონ Windows-ი და არ ვიცი, გააჩნია როდის მოიტანენ, იმიტომ მოიტანენ უკვე აღარ გაჭედავს და შემეძლება რომ ვითამაშო survival-ი, ანუ მარტო შემეძლო რომ ვეთამაშე ესე ვთქვათ, აი, ანუ არ მაქვს პრემიუმ აკაუნტი, მეთამაშა არაოფიციალურ სერვერებზე ბლოკ ვაიმე. გული გამისკნა მეთქი, აგროვე ჯერ მოკვალი თქო და კაი გო ახლა ამა. გამედი არ დავარტყ. ხო. არ დამარტყმს იმედია ეს. რკინის გოლემი. ხო. გააჩნია როდის მოგვიტანენ, ანუ მარტო შემეძლო რომ მეთამაშა, ანუ არაოფიციალურ სერვერებზე რო არ გაეჭედა და ისიც მქონდა მარტო 60, 60, 60, FPS 62 63 FPS-ი ან 61. ვაიმე, ვაიმე, შიო. 61 FPS რაღაცა ხო? მარტო მასა იქნება. ხო და იცოდე. მარტო მასა იყო რა შეიძლებოდა ან მაგდენი FPS-ი მქონდა, ან არა მქონდა ბევრი FPS. თამაშობდი Borderlands-ზე, Block MC-ზე და ასეთ არაოფიციალურ სერვერებზე, ქართულ სერვერებზე უმეტესად. Minecraft-ს ხო. ჭედავს რა, ანუ ძალიან დიდი ხო, მაგრამ ესე პლანჩატებიც მქონდა რა, აი ხო, ესე კაია. ხო, კარგი. ხო და ანუ ეხა რომ მოიტანენ უკვე დიდი ალბათობით გადავიღებ ხოლმე კომპიუტერშიც ვიდეოებს, ანუ არ ვიცი რა აპლიკაციით ანუ რა აპლიკაციით, ანუ რა ეკრანში ჩამწერით გადავიღო, ანუ Streamlabs OBS-ით მინდოდა გადაღება, მაგრამ ანუ ვერ ვიღებ, ანუ ჩავასო Minecraft-ად ძალიან საწყიდი არის. Streamlabs OBS-ით მიცადით. ხო ბანი. Streamlabs OBS-ით ვიღებდი, ანუ გადამიღო. ეგრე ვერ გინდა ის. Streamlabs OBS-ით უნდა გადამეღო, მაგრამ არ გამოდის ანუ იმიტომ რომ არ ვიცი მე როგორ გამოვიყენო თვითონ Streamlabs OBS-ი. ხო და თუ დამიწერთ კომენტარებში, ან რა აპლიკაციით გადავიღო, ან საერთოდ როგორ გადავიღო Streamlabs OBS-ი, შემიძლია გადავიღო Bandicam-ით. თქვენ მირჩიეთ, ანუ რითი გადავიღო, დამიწერეთ კომენტარებში, რა ვინმეს თუ მომდება დაწერას. მე კი მოვახერხებ, გავარკვიო, მაგრამ რაღაც მაინტერესებს თქვენი აზრი თვითონ. ხო. ხო და რა ვიცი, დაწერეთ და შეიძლება გამოვიდეს კომპიუტერთანაც, კომპიუტერშიც Minecraft-ის ვიდეოები. ხო. კიდე ერთი რაღაცა მინდა გთხოვთ, ანუ ელემენტარული უბრალოდ დავხედეთ ჩემს პირველ ვიდეოს. აქვს 55 თუ 54 ნახვა, აღარ მახსოვს ზუსტად, შეიძლება 56-იც. მყავს 11 გამომწერი, ანუ შეიძლება ამ ხალხს არ მოსწონს, ანუ ვინც უყურა, არ მოეწონა ჩემი ვიდეო. ანუ ეხლა უყურეთ რა ხდება. ანუ თუ ვიდეო მოგწყო უყურო, უნდა უყურო ბოლომდე. ანუ თუ ბოლომდე არ უყურე, ნახვაში არ ჩაეთვლება ვიდეოს. მე ესე ვიცი ყოველ შემთხვევაში. ნახვაში არ ჩაეთვლება ვიდეოს. ანუ ამ ადამიანს ესე იგი მოეწონა და უყურა ჩემ ვიდეოს ბოლომდე. თუ მოეწონა ამ მაყურებელს ეს ვიდეო, ანუ ელემენტარულ უბრალოდ ვიდეოს დალაიქ, მე პრეტენზია არავისთან არ მაქვს, ანუ არ გეგონათ ეგეთი რამე. ელემენტარული უბრალოდ დალაიქოს და გამოიწეროს ჩემი არხი, რომ განვითარდი არხს, ანუ ძალიან მარტივია, შეიძლება არ მოგწონდეს და კი ბატონო, არ არის პრობლემა, შეიძლება დისლაიქიც მისცე, შეიძლება შეგიძლია არხიც არ გამოიწერო, ანუ გამოწერილი გაქვს და გააუქმო გამოწერა. მაგრამ ანუ თუ მოგწონს ვიდეო, ძალიან მარტივი არის, რომ უბრალოდ აი დავუშვათ ყველაზე უახლოესი ვიდეო, ესე ულტრა Skyblock-ი უყურებდი, მაინტერესებდა რა თქმა უნდა ჩემი ვიდეო როგორ გამოვიდა. აი უყურებ ვიდეოს, არა? რომ მაქვს დალაიქებული, საერთოდ მოსმენილი მაქვს შენ ვიდეო დალაიქე. გავარკვევთ. ხო, ანუ უყურებ ვიდეოს, მოგეწონა, აწიე, გამოიწერე, ახლა მე გამოწერას არ მიჩვენებს, შემთხვევით გამოწერას არ მიჩვენებს, იმიტომ რომ ჩემი არხი არის. გამოიწერე არხი, გააკტივირე ზარისხილი და ისე მიალაიქე უცებ ვიდეო. ძალიან მარტივი არის ეს. ანუ არ ვიცი თუ მოგწონს რატო არ უნდა გააკეთო, არ ვიცი. ბევრს გონია რომ ფასიანი, სინამდვილეში არ არის ფასიანი, უბრალოდ ანუ სტიმულს მინიჭებს მე, სტიმულს მაძლევს, რომ აი ხო, ანუ სტიმულს მაძლევს, რომ უფრო ხარისხიანი და კარგი ვიდეოები გადავიღო, ასე რომ შევუდგეთ რაღაც. ნუ დავბრუნდით. ანუ ძალიან გაიწელა ვიდეო და საერთოდ მე მგონი უხარესო ვიდეოც გამოდის, რაღაც ხალისი არა აქვს. ანუ მეც არ ვარ ძალიან დიდად ისეთ კარგ ხასიათზე. ნუ რა ვქნათ, კომენტარებში დამიწერეთ რა კონტენტი გინდათ რომ გადავიღო, ანუ ვფიქრობდი გადამეღო ლაქი ბლოქები. ანუ ვიპოვე ლაქი ბლოქები, რომელიც მუშაობს, გამოვცადე ქანი რამდენიმე ხაზი და ერთი ხაზი გამოვცადე, რომ ანუ მაინტერესებდა ნამდვილად მუშაობდა თუ არა, რომ მერე უშუალოდ ვიდეოს გადაღების დროს ვიდეო არ გამიჯებოდა. მუშაობს ეს ლაქი ბლოქები. ლაქი ბლოქები, ანუ ტელეფონში დიდი, ანუ საერთოდ უმეტესად არ მუშაობს ხოლმე, მაგრამ ანუ. ძვირად მუშაობს, ხო და დამიწერეთ კომენტარებში გინდათ თუ არა რომ გადავიღო კიდე. ხო, ანუ ეხლა გავაგრძელებთ მაინერობა, ნუ პრინციპში ვთხრი და მაინერობ და ესე მოვიპოვებ რესურსებს და ნუ მეც არაფერს არ ვაკეთებ, რაღაცა ვარ. ხო. ესე რა ძალიან ბევრი ნახშირი არის რა, არა, ხო, ჩავაწყე. და ფიქრიც ხდება ჩავაწყე. ვაიმე, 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 ვაიმე. ბიჭო, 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 ბევრი რა. უკვე ყველგან ეს ვაი. მეთქი, მეთქი გამოწვევა მოვასწარეთ, მაგარი, მაგარი. აქედან ასვლას მოვახერხე რა თქმა უნდა. მაგას ეგრე არ დავტოვებ მე. ხო. კაი, გავაგრძელოთ ამის მოპოვება. აქ რამდენიმე კადრი არ ქარებული იქნება, მაგრამ არ მოგბეზრდეთ. მოდით მაღლა ასვლით აღარ შეგაჯიხეთ. ამობობღდი ძლივ ძლივობით. ნუ საკმაოდ დიდი ვიდეო გამოვიდა, 25 წუთია, რაც ამ ვიდეოს ვიღებ, მე მგონი ანუ თვითონ ინტროს და დამატებით კიდე სხვა რაღაცების დამატებით უფრო ოდნავ გადინება, მაგრამ ასწრაფებული კადრებიც იქნება. ნუ დღეისთვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რაც არ გამოგრჩეთ მოიგი საინტერესო Minecraft-ისა და სხვა გეიმინგ ვიდეოები ამ არხზე. ახლა კი მინდა რომ დაგემშვიდობოთ. წარმატება ეგრევე. Peace.